ბრბოსაცდენილო ირემო და ჯოგსაცდენილო, რამ ჩამოგაგდო ცალად ნისლო ქალაქად სიმართლე. დაშთებოდა უწმიდესი ჩემი, სასაფლაოს სიმღერა. რაკი თვალებად შემებნია სამყარო ღილის, დაგვაჯული და კოჭდაბალი გამოისახა. სხვას ირეკლავდა, სხვათა ავ-კარგს, მანჭვას და ღიმილს. მეტი რომ არ ვთქვა, იქნება არც ვთქვა სიტყვა. სიტყვა და ჯოჯო და კუნძი საკუთარი რომ დაენახა და მეტი არ თქვა. გადაჭრიდა ჩუმად, ასეთად თეთრი გვირისტის ლიანდაგზე ქორის სიბასრით. სამაგიეროს შებრუნებულს ანდა სარკეებს აამღრევდა და უხედველად ჩამოამსხვრევდა. და თუ არ მოგწონს, წინ რა უდგას? ჩამონალეწი ცოტა ფიჩხი და ცოტა ნავთიც მეტი იქნება. ღერი ასანთი გაალება მერე თვალის წინ გიდგას. სიტყვები იქცევიან ყოფილ სიტყვებად, აღარ არსებულ მეგობრებად. უფრო ჟღალია მგერის თუ ნავთის უცაბედი მწველი მცდელობა უპირატესად შეუძლიათ და ამჟღავნებენ აალების და უკიდურეს შესაძლებლობას, ან რადანდობ. ნისლიანში შემთბარ ბუხართან იქნებ ზედმეტად გულს გიხსნი თუ გულით გიყვები, იყოს ზედმეტად ერთხელაც და დავამწუხარო ნაცარალივით სასაფლაო ცხელი სიტყვების მიცვალებულთა უმწუხარო ფიქრის ტრიალი. შეფარებული მზის ჩამავალ მეწამულ ბინას გზო უკვალო, თავის თავში მობოდიალე გამომეკეტა დრო. სიტყვებში მეწამე ბინა ფიჩხი შავიდა, ოქროც შავი, რასაც გამოდენს ჩაინაცრა თუ მილია, ცაშავდა ყოფით და როგორც ერთი თხილის გული ცხრა ძმას ამბობდნენ ერთზე უადრეს მარცვალივით, ცამეტ შაშს ყოფნის კი არა, სახვალიოდ თავსაც გადასდის, იქნებდა მადლი მოისხადა, ჩვენთვისაც დარჩა, ცხოვრება ერქვა, ჭრალაჭროლა იყო ფარდაგი ერქვა, სიფრიფანა და იყო ფარჩა. უეჭველია ვერ ვახერხებ სიტყვები ვთვალო, ანუ ვადევნო, მივყვე კვალში, იქნებ გამექცეს, ან შეგაბრალო თავი ჩემი, არც თუ უბრალო. შემოჯაჭული უფრო ზუსტად ცოდვის საცეცებს ჩვენში დარჩას და შლეგი აკრავს უხედნელს ნალებს, ბამჯობინებდი წყალი ვნაყო სიტყვები ვთვალო. ლომბარდიაში ჩამაჟონა ნისლმა მოთოვა. ჰოი უნისლო, მომაწია შენი მწევრები, ჰოი ირემო მყვირალო და ნისლო ფოთოლთა. რამ ჩამოგაგდო ბარადადა, რატომ მეწევი შენსკენ, რა არის უხარელი რომ მეც მახარო? თვალის ღილებად შებნეული ვიწრო სამყარო, თვალი ძუნწი, თვალი გამტარი, თვალი გამძრალი ნემსის ყუნწში ქორო და ქორო. მოცეკვავე ხახვის ფოჩები, გვაჯილები, მოცეკვავე წითელი ხახვი ქარიანში, მოცეკვავე ქარის ქარებით გარჯილები, მოცეკვავები. როგორ დაგიტევ უნისლესო და სამყვირალი, რამ ჩამოგაგდო ბარადა და როგორ დამიტევ. ჩამომიცივდი ცივ ქვაბულში სახეტიალოდ, შემომებნია ღილზე ამინდად, ალბათ ალაზნის ველის თავზე ნისლი ჭერს ავსებს. მათ როგორც სურდათ მჭვირვალი ფუჟერები მიიპირქვაონ, მიიქორონ, მიიყვავბუდონ, მე კავკასიონს უნდა აუბრუნდე, ჩამომაწვდიენ. თუ გარჩიოს ნაწურს ან წლიანს, ჩემზე ნუდარდობ, საფერავებს ჩამომაწვდიან და თუ არიშლი, თუ წუწუნებ ჩემი წილი, ვიწროაო პურის ყუა, ცულის პირი, ზეცის ნაჭერი, ასჯერ კინუჭრი, გაზომედა, ასჯერ გაჭერი, ქორო და ქორო,
მომღერალი სიტყვა, სიტყვა სოლო, მაწვდის მენად ყავა, ყავა ფინჯანს აკვებოდი, თუმცა, თუმცა სპილომ ურზე ფეხი, ფეხი დამა ბიჭა. ასე და შემდეგ. მე რამდენად აწდა მარადის, მე მოყვები თქვენთვის ჩემს ამბავს. თქვენ მოყევით ჩემი ამბავი უკვე და მუდამ, რომ თხელი კაბა და ფლეთილი ქარებმა ბლანდეს, ნასი მინდარი კაბა და ბუდე ჩამოიკარნენ, წყაროები ქვებზე ვლიანი. მოგიყვებით და გამიმრავლეთ, ყველას უამბეთ, დეკემბერია, დრო ნისლისთვის ვიდარდიანო. ჯოგსაცდენილო უირმესო, ცალის გულამდე გიცოდე მაინც, სულ ერთიან და ვინახარ, ნეტა შენ ნისლო, დამაფარებ დამფარველ ნისლებს, ნეტა შენ მზეო, ჩემი ჩრდილი არ დაგინახავს, ნეტა შენ ჯოგო, აღარავის მოინაკლისებ, ნეტა შენ თვალო, ვერ იხილავ ფიქრსაც დამგებელს და კიდევ კარგი, ვერ დაუშვებ თუ ეს შენახარ და უკეთესი, თვალს არიდებ სხვისკენ გაგირბის, თორემ მართლაც და საკუთარი რომ დაგენახა. არ მითხრა ახლა, თითქოს ისევ ლექს ემსგავსება ეს ბრბოც, ეს ნისლიც, ირემიც და ბავშვობის ველიც. არ მითხრა ახლა, თითქოს გწერდე სხვებისთვის წერილს, ან წერილს, ან დავკრებდე მარტივად კლავიატურის გადაჩვეულ უწესრიგობას, კრებდე მთებს მინდვრად, ბევრჯერ ნატირლებს. ჩამოქვაბულში ჩამოვარდა, ნისლი მოთოვა და ახლა აქაც ნათელი და შეუმცდარია. გამოსვენება ბაღებიდან როგორც ფოთოლთა, ყველა პოეტი უკვე მკვდარია. და ის კაცი, პოეტების უმეგობრესი, ფიცი ხმას ამხელს, იფიცება ყველა, ყველა ოღონდაც მკვდარი. ჩემი ძველი მეგობარიო, ღმერთმა იცის და უსამართლოს ნუ მოთხოვ ამხელს, გულმი უწრფელად ვინ სიტყვამდე, ვინ შემდეგ ტყუის, უეჭველია სიტყვები ყუის, კუტპურ სამყოფზე ნისლიანში უფრო ძველია, უეჭველია ჩაქვაბული ქალაქი ჩუმი, სავსეა შიშით უძალ უღონოდ რომ გაბზარული აკვარიუმი, არ გაიპაროს, არ გაიჟონოს ჟანგბადის მღრიეციდან სიმართლე, თუ სუნთქვა სიურცით და ცარიელდა ამ ხომალდივით ნისლს რომ მიათრევს დასაწყისთან თუ დასალიერთ.